საჯარო რეესტრში მისულ მოქალაქეებს ეროვნული სააგენტოს საფასურის გადახდა განაცხადის მიმღებ ოპერატორებთან საბანკო პლასტიკური ბარათით. შეეძლებათ საჯარო რეესტრის სერვისების მიმართულებით მომუშავე თითოეული ოპერატორის სამუშაო მაგიდაზე პოსტერმინალია განთავსებული, რაც მოქალაქეებისთვის მომსახურების მიღების პროცესს კიდევ უფრო სწრაფსა და კომფორტულს ხდის. სიახლე ამ ეტაპზე მხოლოდ თბილისის იუსტიციის სახლში დაინერგა, უახლოეს პერიოდში კი სერვისით სარგებლობა ბათუმისა და ქუთაისის იუსტიციის სახლებში. მისულ მოქალაქეებს შეეძლებათ მოგვიანებით კი ახალი მომსახურება სხვა რეგიონებშიც ამოქმედდება. მომსახურების გადახდა აქამდე მოქალაქეებს ბანკის ფილიალებში უწევდათ. ეს არის ერთი ფანჯრის პრინციპის კიდევ უფრო სრულყოფისკენ მიმართული ინიციატივა, რაც გულისხმობს პოსტერმინალების დაყენებას საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს მომსახურების გამცემ ოპერატორებთან. ეს პრინციპში არის მომხმარებლის კომფორტზე ორიენტირებული ინოვაცია, რაც კიდევ უფრო უმარტივებს და უზოგავს მომხმარებელს დროს და ამ შემთხვევაში მას შეუძლია საბანკო ბარათით გადაიხადოს და დაასრულოს მომსახურების მიღება უშუალოდ ოპერატორთან და იზედმეტი 50-იან ასიმეტრი, თუნდაც რისი გავლაც უწევდა აქამდე, არ გაიაროს სალარომდე ან ბანკის ფილიალამდე. ვფიქრობ, რომ საკმაოდ მოსახერხებელია და ისედაისევ მომხმარებლის კმაყოფილებისაკენ მიმართული და გადადგმული ნაბიჯი.